ჩვენ ავაწყოთ, მოდი, ყველაზე ცუდი ფეხბურთელი. დავიწყოთ. მარჯვენა ფეხი. მარჯვენა ფეხი იყოს, მოდი, კარლოსის მარჯვენა. რობერტო კარლოსის მარჯვენა იყოს. კი ბატონო, მარცხენა ფეხი. ანტონიო ვალენსიას მარცხენა ფეხი იყოს. გახსოვს ის ხუმრობა, ფოტომონტაჟი რო იყო. ორივე ფეხი რომ მარჯვენა ქონდა, გახსოვს ვალენსიას. თავით თამაში. ეშლი კოულის თავით. ინტელექტი. ისეთი შეკითხვა არის, რომ შეიძლება ვაწყენინოთ ადამიანებს, ამიტომ უცხოელებზე ვიფიქროთ. ბარკოლას ინტელექტი იყოს, იმიტომ რომ ჯერჯერობით ძალიან ბოთე არის რა. სისწრაფე. სოლ კემბელის სისწრაფე იყოს. გამძლეობა. ბა ნებისმიერი ქართველი ფეხბურთელი. 90-იანების ნაკრების ნებისმიერი მე-80 წუთზე. პასი. ოლივერ ბირჰოფის პასი. და ტექნიკა. მოდი იყოს გატუზოს ბურთთან მოპყრობა იყოს. ჯანმრთელობა. პატოს ჯანმრთელობა. მშვენიერ ფეხბურთელი გამოგვივიდა. გამოიწერეთ ორივე არხი.